Sagamom shvidobis shekhvedra Kelly Degnantan omis saptkhe Credit Suisse-is mier shekhnili problema da strategiul partnerebtan urtiertoba meore tserili politikidan gasvlis shemdeg Bizina Ivanishvili shertebuli shtatebis elchtan Ukrainashi omis datsqebis shemdeg shekhvedras adastureps, tumtsa detalebze arsaubrobs. Საქართველო ყაზახეთის თანამშრომლობის კიდევ უფრო გაღრმავება, სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების პერსპექტივები და ინვესტიციების სფეროში არსებული თანამშრომლობა. პრემიერ-მინისტრის ვიზიტი და მნიშვნელოვანი შეხვედრები ყაზახეთის პრეზიდენტთან და მთავრობის მეთაურთან. Radicaluri opoziției alternativului Gzaromelic Europului recomandăție bici șesrulebis națuat vitro partiul interesep zemsa hureba. Naționauri mozraoba, strategia ahmașene belida lelo, parlamentis mierșepțun recomandăție zemomușaveci gupeps isevaru eftepian. Datom veri marge, sarcevnepși naționauri mozraoba, arcevnepis gagalbe bidan hardam certa gardat soalebamde. Nicamelias logica da ucnauri tavis martleba romelic opoziționer colegepsatski humrobis hasiația venes. Ugurat cronica Ruasaze, Ketevan Kashakashul Tandale, Anjavahi Shultanetat. Kitwaze pasuhiga se mulia, mașem de krats, Ukraina și Rusia Tisheitra, Bizina Ivanishul Sadak Eldegnan Shori Shehodra Shedga. Odstajet marți, Kamartul Shehodra sam saadz Gagzilda, Bizina Ivanishul Mavceli, Cerili Drezga Muakorna, Tisheitra Bulishtate, Bizina Ivanishul Tan Shehodra Zdada, Sturatunca, Ratemebze i Kosaubari, Opil Premier Ministri, Konkretulat Ara Persambops. Ratsim Holod Garko Eulivara Ude, Bizina Pudzul Sizleva. Kartul Iocine Bizina Pudzne Belice Srom, Garko Eulizale, Bizina Kartul Somči Chatreva აქტიურად ცდილობდნენ და მათი ეს სურვილი და მიზანი სამწუხაროდ დღესაც აქტუალურია. მართველმა გუნდმა კი უდიდესი სირთულეების მიუხედავად სწორედ იმუშავა, პრინციპული პოზიცია დაიკავა და ომის საფრთხის პირველი ეტაპი გადალახა. ბიძინა ივანიშვილი ასევე აღნიშნავს, რომ ომის უშუალო საფრთხე მაქსიმალურად არის განეიტრალებული და მართველმა გუნდმა ახლა უნდა იზრუნოს, რომ საქართველოს ურთიერთობები სტრატეგიულ პარტნიორთან, შეერთებულ შტატებთან და ევროკავშირთან არ დაზიანდეს. ასევე ამბობს, რომ პოლიტიკიდან გასვლის გადაწყვეტილებას იცავდა და იცავს. Upirele scovlisa minde ce mihrma pati u sema kide vertel gamo hato kartuli sa zogadoe bismimart. Romel mats ara ert kzista amtkica, rom europuli pase ulobe bisert gulia. Tamo kide blobi sa genidan od static listauze. Kartul ma halkma dres kide vertel acena rom hirseba, tau i supleba da damo kide bloba misi umtaure si hire bule bebia. Amastan kartul ma sa zogadoe bam kvela sta umtkica, rom han mokle democratul li gamo stile bismiu hedavad. Akus si brzne romel ts urtules gamo soeptan hirse ulat gam klavo bisce sa zlebloba sa zlevs. Elzad nahevari gavida mashemdek. Rad sazogadoebas politikidan chemi gasulis gadatsqotilebis shesakheb vatsnobe da mashemdek chemive gadatsqotilebas srulad vitsavdi da vitsav. Telian periodis manzilze ertaderti sajaro ganzxadeba gamovakveqne da isits mkholod imistvis rom chemi sakhelit spekulirebis sashualeba aravistvis mimetsa. Ar mindoda politikur protsesebze aratume tundats chems faktors raime gavlena khkonoda da sajaro sirtsidan chemi sruli distantsirebis mizezi soret es iqo da aris. Amodrovlad rogorc am kveqnis shvili da misi ერთ-ერთი გულშემატკივარი, ბუნებრივია საქართველოში მიმდინარე მოვლენებს მთელი ყურადღებით ვადევნებ თვალყურს. Რეგიონში არსებული ურთულესი პოლიტიკური ვითარების ფონზე, საქართველოს და მის მმართველ გუნდს გასული თვეების განმავლობაში ძალზე მტკივნეული პროცესების გავლა უწევდა და უწევს. საქართველოსთვის და მისი ხელისუფლებისთვის ვითარებას განსაკუთრებით ართულებს ის გარემოება, რომ გარკვეული ძალები საქართველოს ომში ჩათრევას აქტიურად ცდილობდნენ და მათი ეს სურვილი და მიზანი სამწუხაროდ დღესაც აქტუალურია. უდიდესი სირთულების მიუხედავად მართველმა გუნდმა სწორად იმუშავა. სწორი და პრინციპული პოზიცია დაიკავა და მთავარი სირთულე, ომის საფრთხის პირველი ეტაპი უკვე გადალახა. ამ ძალისხმევის წყალობით საქართველოს ომში ჩათრევის უშუალო საფრთხე დღეს მაქსიმალურად არის განეიტრალებული. თუმცა აქვე აღნიშნავ, რომ უკრაინაში ომის დასრულებამდე გარკვეული რისკები ჯერ კიდევ რჩება და როგორც ხელისუფლებას, ისე საზოგადოებას მაქსიმალური სიფრთხილე მართებს, რათა საქართველო საბედისერო ომის საბოლოო დაიცილოს თავიდან. ამასთან დღეს, როდესაც ომის უშუალო საფრთხე უკვე მაქსიმალურად არის ნეიტრალებული. Მიმაჩნია, რომ მართველ გუნდს აქვს შესაძლებლობა თავისი ყურადღება მეტწილად კიდევ ერთ უმნიშვნელოვანეს პრიორიტეტზე გადაიტანოს და იზრუნოს, რომ საქართველოს ურთიერთობების სტრატეგიულ პარტნიორთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ევროკავშირთან არ დაზიანდეს. რაც შეეხება ჩემს პირად პრობლემას, რომელიც შვეიცარიულ ბანკთან ურთიერთობაში წარმოიშვა და დღესაც აქტუალურია, მიმაჩნია, რომ საქართველოში მიმდინარე პროცესებთან მას პირდაპირი კავშირი აქვს. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოს რთულ სიტუაციას პრაქტიკულად თავი უკვე გაართვა და ომის უშუალო საფრთხე გადაიარა.
არა. Მირჩევნია ჩემი და შვეიცარიული ბანკის ურთიერთობა ჩემ პირად პრობლემად დავტოვო და ეს პრობლემა საზოგადოებას ზედმეტად თავს არ მოვახვიო. Აქ იმასაც არ აქვს მნიშვნელობა თუ რაზე გეგმავდი შვეიცარიული ბანკის მიერ გაჩერებული თანხების დახარჯვას. Კერძო მიზნებისთვის თუ საზოგადოებრივი საჭიროებისთვის. Მირჩევნია ბანკის მიერ შექმნილი პრობლემა საზოგადოებამ ყველა შემთხვევაში ჩემ პირად პრობლემად განიხილოს. Შედარებით დეტალურ განმარტებას ამ საქმეზე ჩემი ადვოკატი აკეთებდა და მომავალშიც გააკეთებს. Ჩემთვის მთავარია საქართველოს შეძლოს ურთულესი ვითარებიდან საბოლოოდ სათანადოდ გამოსვლა და მშვიდობის შენარჩუნება. Ჩემ პირად საკითხზე კი მე თავად ვიზრუნებ და ამ პრობლემით საზოგადოების ზედმეტად დატვირთვას არ შევეცდები. დასასრულს, რადგან საჯაროდ დაიცვა შეკითხვა უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ ჩემსა და ამერიკის ელჩორის შეხვედრის გამართვის შესახებ, საზოგადოებას მინდა განვუმარტო, რომ ამგვარი შეხვედრა ელჩის თხოვნით 21 მარტს ნამდვილად შედგა და ის დაახლოებით 3 საათს გაგრძელდა. Წერილს, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა გამოაქვეყნა, როგორც მოსალოდნელი იყო, განსხვავებული პოლიტიკური შეფასებები მოჰყვა. მართველმა პარტიამ წერილში საინტერესო გზავნილები და ქვეტექსტები ამოიკითხა. ქართული ოცნების წევრებისთვის განცხადებები ომის თემასთან დაკავშირებით ახალი არ ყოფილა, რაც შეეხება ოპოზიციას. ხელისუფლების ოპონენტები აქცენტს ისევ არაფორმალურ მართველობაზე აკეთებენ და კითხვაზე, მათი აზრით, რა თემაზე შეიძლება ესაუბრათ, კელი დეგნანს და ბიძინა ივანიშვილს ზოგად პასუხებს ცემენ. ნინო არღვლიანის სიუჟეტი. Საშინაო და საგარეო პოლიტიკა, გარე საფრთხე და შიდა გამოწვევები, სტრატეგიულ პარტნიორებთან თანამშრომლობა, საერთაშორისო დავა შვეიცარულ ბანკთან და შეხვედრა ამერიკელ დიპლომატთან. პოლიტიკიდან წასული ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკური შინაარსის წერილს აქვეყნებს. ქართული ოცნების დამფუძნებელი კითხვების პასუხად ამბობს, რომ კელი დეგნანთან შეხვედრა ელჩის სურვილით 21 მარტს შედგა და ის 3 საათის განმავლობაში გაგრძელდა. Ომის შემდეგ თუ იყო შეხვედრა და მოდის იმართლეთ ვთქვათ, რომ პირდაპირ პასუხს ალბატონი ელჩი გაექცა, ხო? ეს ფაქტია და ჩვენ სწორედ ეს გვაინტერესებდა. Კითხვის ავტორებმა ბიძინა ივანიშვილის პასუხში ამერიკელ დიპლომატთან შეხვედრის შინაარსიც ამოიკითხეს, მიუხედავად იმისა, რომ თავად ივანიშვილი ამის შესახებ არაფერს წერს. ქართული ოცნებიდან წასული დეპუტატები ქვეყნის ომში ჩართვის მცდელობაზე საუბრობენ. Practiculat, am cerilo, parda, ahada, poda, pers, arab, holdima, ședgatuala, șefedra, Kelly Degnansa, da, baton, bizina, Ivanishvili, Shoris, arabet, practiculat, am cerilo, șinar și ikit, hebatu, raze, iho, ik sau bari. Aș de bat, am atebit, ide verti, kitwa. Tuki, baton, bizina, Ivanishvili, da, tak de bat, da, ibas rom, kvehana, magal riskepze, gasuliko, anu, chartuliko, sau mar, mokpedebepsi. Ваши батори бизнеса агар იქნებოდა олигархи. Шехведрис ханзилобац მიანიშნებს იმას, რომ ეს შეხვედრა და მისი შინაარსი და საუბარი არ იყო მარტივი. Არსებობდა ეჭვი და რომელიც ეს ეჭვიც მიდის იმ ლოგიკურ დასკვნამდე, რომ ეს რა თქმა უნდა კავშირშია იმასთან, რომ ის ზეწოლა, რომელიც საქართველოს ხელისუფლებაზე ხორციელდებოდა, ალბათ იგივე მოთხოვნა განხორციელდა ალბათ ბიძინა ივანიშვილს. Კარგად უნდა გაიგოს ამერიკის შეერთებულმა შტატებმაც, დასავლეთ ესა ევროკავშირმაც, ყველა სახელმწიფომ, რომ ჩვენი პოზიცია საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის, რომ ამ ეტაპზე ომში ჩართვა არის დამღუპელი საქართველოს ეროვნული ინტერესებისთვის. ყოფილი პრემიერის წერილი ვრცელი არ არის, მაგრამ ოპოზიციამ სასურველი შეფასებისთვის სივრცე იპოვა. ხელისუფლების ოპონენტები არაფორმალურ მართველობაზე საუბრობენ და ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებაში დაბრუნებას ითხოვენ. Რა თემაზე შედგა შეხვედრა თქვენი აზრით ივანიშვილსა და დეგნანს შორის? Რა იყო ის თემა, რაც განიხილეს? Პირველი, რომ შედგა თუ არა ეს შეხვედრა, ნამდვილად არ ვიცი და ჩემთვის ნდობას ნამდვილად არ აღძრავს ივანიშვილის ეს ქმედება, მაგრამ მე ერთ რამეს შემიძლია დაგაცმულოთ 100%-ით, რომ ეს შეხვედრა არც ერთ შემთხვევაში არ იქნებოდა საქართველოში ომთან დაკავშირებით. ეს ერთი, იმიტომ რომ ამერიკის ინტერესი არ არის ამ ქვეყანაში ომი. მთელ მსოფლიოში უზარმაზარი ხიფათი გაჩნდა უკრაინაში პირდაპირი გაგებით ომი და მთელს მსოფლიოში, ასე ვთქვათ, ხიფათი შეერაღებული კონფლიქტებისაც და კიდე ათასი უბედურების. ამიტომ ასეთ ვითარებაში შეერთებული შტატები რომ იქნებოდა აქტიური და მობილიზებული იმისთვის, რომ მხარდაჭერა გამოეცხადებინა, ასე ვთქვათ, იმ სტრატეგიული პარტნიორობის სულისკვეთება მაქსიმალურად მიეტანა
ქვეყნის იმ დეფაქტო ლიდერთან, ვისთანაც სხვა ასეთ კრიტიკულ დროს ურთიერთობა იყო ხოლმე, მე სრულიად არ გამიკვირდებოდა. თუ კი ომის დაწყების შემდეგ რა იმ საუბარი იყო, ეს იქნებოდა პოლიტიკურ ხარდაჭერაზე. ერთ-ერთი სწორი გამოსავალი ამ სიტუაციიდან არის ის, რომ ის დაბრუნდეს რეალურად პოლიტიკაში, აიღოს პასუხისგებლობა ამ პროცესებზე და ქალბატონ დეგნანს და ნებისმიერ სხვა შეხვდეს, როგორც ოფიციალური პირი და არ იყოს ეს რაღაცა გასაიდუმლოებული შეხვედრები, რომელიც ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს. Საინტერესო გზავნილები, საინტერესო ქვეტექსტებით სახელისუფლებო პარტია ბიძინა ივანიშვილს აქცენტებს უწონებს და დასკვნების გამოტანას საზოგადოების განითხოვს. ქართული ოცნება ამბობს, რომ კელი დეგნანთან შეხვედრის დეტალები არ იციან, თუმცა აცხადებენ, რომ ომის თემაზე ივანიშვილის განცხადებები მათთვის ახალი არ ყოფილა. Ძალიან ბევრ მინიშნებას, ძალიან საინტერესო მინიშნებას შეიცავს ეს წერილი. მე გეტახლა გამიმერებ, რომ გვირჩევნია ჩვენ აქ სიღრმეში არ შევიდეთ და გვირჩევნია საზოგადოებამ თვითონ გამოიტანოს დასკვნები. არსებობდა სერიოზული რისკი ომში ჩართვის კუთხით, გარკვეული ძალები, რა თქმა უნდა, მეტყველებენ დაინტერესებული. ჩვენ კონკრეტულად საუბრობდით მათ შორის იმ ძალებზე, რომლებიც ქვეყნის შიგნით აქტიურობდნენ ამ თვალსაზრისით. ესენი იყვნენ კონკრეტული პარტიები, კონკრეტული პოლიტიკოსები, კონკრეტული NGO-ები, ეს ხო უკრაინის ხელისუფლება თითქმის მთლიანად წარმოდგენილი, და ესენი იყვნენ ჩვენი პოლიტიკური ოპონენტების ლობისტები. ჩვენ რა თქმა უნდა ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ გქონდეს სათანადო ურთიერთობები, როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებთან, სტრატეგიულ პარტნიორთან, ასევე ევროკავშირთან. მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, კანდიდატის სტატუსის მიღებაც, რისთვისაც ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ. ის საუბრობს, რა თქმა უნდა, გამოწვევებზე, უსაფრთხოების გამოწვევებზე, რაც არის რეგიონში და ომის საფრთხეზე, რომლის წინაშე უკრაინაში შეჭრის შემდეგ საქართველოს არის და საქართველოს აღმოჩნდა, როდესაც ის პოლიტიკაში გახდა. Машин ყოველთვის ამ საკითხს ვამდა პრიორიტეტულად გუნდის წინაშე. ეს არის ურთიერთობები დასავლეთთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ევროკავშირთან. თვლით, რომ ეს სამი გზავნილი, ეს სამი საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ წერილში, რაც შეეხება თქვენს შეკითხვას და რადიკალური ოპოზიციის მოთხოვნასო, მტკიცებულები გვაჩვენეთო, ვინ ითხოვდა ომსო, ეს უკვე რაღაცნაირად თავის მართლებას გავს უფრო ვიდრე შეკითხვას. ეს აღარ არის პოლიტიკაში, ასე რომ ამ შეხვედრასთან დაკავშირებით მე ინფორმაცია არ აქვს, თუმცა წერილმა ძალიან ბევრი კითხვა გააჩინა და დარწმუნებულია, რომ კითხვებს გაეცემა პასუხი. პირდაპირ იყო საუბარი ომში შეხვედრასთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ მიმეორებ, ჩვენ ძალიან განვიცდით იმას, რაც ხდება უკრაინაში, ყველანაირად თანაუგზნოთ, ყველანაირად მხარდაჭერა არის ყველა საერთაშორისო არენაზე ჩვენი მხრიდან, მაგრამ პირველ რიგში გამომდივართ ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე. 18 თვის წინ პოლიტიკიდან წასული ბიძინა ივანიშვილი მიღებულ გადაწყვეტილებას 18 თვის შემდეგაც იცავს. პოლიტიკიდან დისტანცირების შემდეგ დღეს ბიძინა ივანიშვილის სახელით მეორე წერილი გავრცელდა. სიუჟეტის ავტორი გვერდდება ნინო ბიძინა ივანიშვილის წერილი და მთავარი გზავნილები შეაფასა ივანიშვილის ადვოკატმა, რას ამბობს ვიქტორ ყიფიანი. ხეთი, სანამ ვიქტორ ყიფიანის პოზიციას გავაცნობ მაყურებელს, მანამდე მაყურებელს ვეთქვი, რომ დღეს მათ მოისმინეს თითქმის ყველა პოლიტიკური პარტიის ლიდერის განცხადება ბიძინა ივანიშვილის წერილზე, თუმცა დღესაც ვერ შევძელით ჩვენ გასაუბრება ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარესთან და პარტია საქართველოსთვის ლიდერთან. როგორც გაირკვა გიორგი გახარიამ, სასაუბროდ დღეს მხოლოდ ოპოზიციური მედია აირჩია და მოგვიანებით დაზუსტდა, რომ ოპოზიციური მედიის წარმომადგენლები მასთან ინტერვიუზე შემთხვევით მოხვდნენ. ჩვენთვის უცნობია ასევე შემთხვევით დაემთხვა თუ არა ნიკა მელიასა და მისი გზავნილები ბიძინა ივანიშვილის განცხადებასთან დაკავშირებით, რადგან ნიკა მელია Facebook სტატუსში და თავად გახარია ოპოზიციურ მედიასთან განცხადებაში ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილი ქვეყნის ინტერესებით ვაჭრობს. ახლა რა შეეხება ბიძინა ივანიშვილის ადვოკატის განცხადებას, ვიქტორ ყიფიანი ამბობს, რომ საზოგადოებამ ამ წერილით მიიღო ის, რასაც ელოდა. საზოგადოება ელოდა გულწრფელ და ღია გზავნილებს და სწორედ ასეთი იყო წერილი, რომელიც დღეს ივანიშვილის სახელით გავრცელდა. მიუხედავად იმისა, რომ წერილი თავისი ფორმატით არის ძალიან კომპაქტური, შინაარსობრივად ძალიან ბევრი ამოკითხვის, ბევრი გზავნილის ამოკითხვის საშუალებას იძლევა. ასე მაგალითად, ჩვენ ამ მოვისმინეთ ბატონ ივანიშვილის მიდგომა საგარეო თემატიკისადმი.
ჩვენ მოვისმინეთ კონკრეტული აქცენტები თუ მისი გადმოსახედიდან როგორ უნდა ვითარდებოდეს ქართული საზოგადოება და ქართული სახელმწიფო. ჩვენ ასევე მოვისმინეთ მისი დამოკიდებულება შეფასება ქვეყნის წინაშე არსებული რისკებისადმი და მან გარკვეული ანალიზი გაუკეთა მოკლე მაგრამ გააკეთა გარკვეული ანალიზი ამ მხრივ. ჩვენ ასევე მოვისმინეთ კონკრეტულ დავაზე მისი პოზიცია და მოვისმინეთ მისი ძალიან პირდაპირი და პიროთნული სამოქალაქო პოზიცია და დამოკიდებულება და ბოლო სერილი სრულდება იმ ფაქტის აღნიშვნით, რომელიც ელჩთან შეხვედრას შეეხება. ვინც ბოლოდინში იყო ღია პირდაპირი და გულწრფელი პოზიციისა, მისი მოლოდინი გამართლა და გამტკიცდა, ხოლო ვინც ეს თქვათ დღემდე არის გარკვეული მანიპულაციების ტყვეობაში, ალბათ მისი მოლოდინი გაცუდა ამ მხრივ და კიდევ უფრო მეტად გაწმილებული გახდა და მოწყვლადი. Როგორც მოსაოდნელი იყო ბიძინა ივანიშვილის გზავნილებთან დაკავშირებით დღეს განსხვავებული შეფასებები მოვისმინეთ ოპოზიციასა და მართველ პარტიაში მაყურებელს კიდევ ერთხელ ვეტყვი რომ პოლიტიკიდან წასვლის შემდეგ ეს ბიძინა ივანიშვილის სახელით მეორე წერილი იყო. მადლობა ნინო არღლიანს. Და როგორც უკვე აღნიშნეთ, ბიძინა ივანიშვილმა გამოქვეყნებულ ვრცელ განცხადებაში იმ პრობლემაზეც ისაუბრა, რომელიც მას შვეიცარიულმა ბანკმა შეუქმნა. ყოფილი პრემიერ-მინისტრი ხაზგასმით აღნიშნავს, რომ კრედიტ სუისის მიერ შექმნილ სირთულეზე პირადად იზრუნებს და ამით საზოგადოებას ზედმეტად არ შეაწუხებს. ბიძინა ივანიშვილს მიაჩნია, რომ კრედიტ სუისის მხრიდან არაკეთილ სინდისიერ ქმედებას საქართველოში მიმდინარე პროცესებთან პირდაპირი კავშირი აქვს. Ერთ საინტერესო დეტალი, ბიძინა ივანიშვილის წერილის გამოქვეყნებას დაემთხვა კრედიტ სუისის დირექტორის მიერ თანამდებობის დატოვება, ასევე ბერმუდის უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელიც შვეიცარიული ბანკის შვილობილ კომპანიას ვალდებულებების შესრულებისკენ მოუწოდებს. Თუმცა ამაზე უფრო ვრცლად მეგინ არსავიძე რეპორტაჟის შემდეგ მოგვიყვება. Credit Suisse-თან დავას ბიძინა ივანიშვილი პირად პრობლემას უწოდებს, მიუხედავად იმისა, რომ მისი თქმით ამ ფაქტს პირდაპირი კავშირი აქვს საქართველოში მიმდინარე პროცესებთან. ქართული ოცნების დამფუძნებლის წერილში ვკითხულობთ, რომ ახლა როცა ქვეყანამ ომის უშუალო საფრთხე გადაიარა, ურჩევნია ბანკთან შექმნილი პრობლემა საზოგადოებას ზედმეტად არ მოახვიოს თავს. დღეს ადვოკატმა ვიქტორ ყიფიანმაც გაუსვა ხაზი იმას, რომ ამ საკითხზე მათი განცხადებები კერძო სამართლებრივი დავის ფარგლებს აქამდეც არ გასცდენია. ყოველთვის მახვილი იყო იმაზე, რომ ეს იყო კერძო სამართლებრივი დავა, რომელშიც მომჩივანი იყო კერძო პირი, საქართველოს მოქალაქე. ჩვენ არასდროს ამ დავის კერძო სამართლებრივ ფარგლებს გარეთ არ გავსულვართ. Დიახ, ჩვენ საუბრობთ ფაქტობრივ შეზღუდვებზე, ფაქტობრივ თქვათ დაბრკოლებებზე, მაგრამ ესეც იყო მხოლოდ კონკრეტულ პირთან მიმართებაში, მისი აქტივების მართვასთან დაკავშირებით და ჩვენ არასდროს მისთვის თქვათ საერთო ეროვნული გასაქანი არ მივიწია. Ამის უფლებას ჩვენ არც დავის კონექტურა მოგცემს და არ ჩვენ ვაკადრებთ, არ ჩვენ თავს და არც საზოგადოებას. ჩვენ ამ დავაში ვართ ძალიან პერსპექტიულ ეტაპზე, ძალიან საიმედოზე და ფიქრობ, რომ არაერთ მნიშვნელოვან განვითარებაზე ჩვენ საზოგადოებას სულ ახლო პერიოდში ვაცნობთ. Შვეიცარიული ბანკის ქმედებებში პოლიტიკურ მოტივს ხედავენ ქართული ოცნების ყოფილი წევრები. პარტიიდან წასული დეპუტატები ბოლო პერიოდში ხშირად საუბრობდნენ იმაზე, რომ კონკრეტულ ძალებს საქართველოს ომში ჩართვა სურთ. კანონმდებლები სწორედ ქვეყნის და ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ მიმართულ ორგანიზებული კამპანიის ნაწილად მიიჩნევენ კრედიტ სუისის ქმედებებს. ჩვენი ასე ვთქვათ, ვარაუდით ბანკის კავშირში ამ თემასთან, რომ სწორედ იმიტომ იღებს ესეთ გაუგონარ გადაწყვეტილებას, რომ როგორმე ბიძინა ივანიშვილი იყოს ამ პროცესებში ჩართული, როგორც დეოლიგარქიზაციაზე პირდაპირ სახელი და გვარი ჩაწერეს, როგორც ევროპარლამენტარების რეზოლუციაში ჩაწერეს სახელი და გვარი. ბანკის ქმედებაც არის ამ საერთო სცენარის შემადგენელი ნაწილი, მაგრამ ბატონი ბიძინას დამოკიდებულება არის ის, რასაც საზოგადოება მიჩეულია, რომ პირადი პრობლემებით ის არ მანიპულირებს ქვეყნისა და საზოგადოების ინტერესებზე და მან დაიტოვა ის, რომ ეს არის მისი პრობლემა და ამით ის საზოგადოებას არ შეაწუხებს. ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ ბანკის მიერ გადადგმულ ნაბიჯებში პოლიტიკურ მოტივს არც ოპოზიციის ნაწილი გამორიცხავს. მე არ გამორიცხა, რომ შეიძლება ნებისმიერი ახსნა იყოს დაწყებული პოლიტიკური მოტივები, დამხრებული იმით, რომ ბანკს ფინანსური პრობლემები აქვს. 2 მილიარდიანი ზარალი ჰქონდა ამ ბანკს და ზოგადად სახელი შესაძლებელია უბრალოდ არ აქვს ის ფული, რომ ეს ბიზნესს უნდა დაუბრუნოს და ამიტომ ეძებს ყველა საბაბს, რომ ეს ფული არ დაუბრუნოს. მართო გუნჩი კი კრედიტ სუისის თვითდამაზიანებელ ქმედებებზე ამახვილებენ ყურადღებას და ამბობენ, რომ ბანკმა შელახა არამხოლოდ საკუთარი, არამედ შვეიცარიის საბანკო სისტემის იმიჯი. სასამართლო პროცესებმა დაადასტურა, რომ კრედიტ სუისი ბატონ ბიძინა ივანიშვილს, როგორც თავის კლიენტს მოექცა უსამართლოდ და წესების დარღვევით. ეს არის რა თქმა უნდა ძალიან დიდი რეპუტაციული ზიანი. ის მანიპულაცია, რაც ნახეთ, თითქოს ბანკმა პოლიტიკური რეზოლუცია გამოიყენა თავისი გადაწყვეტილებების დასაბუთებისთვის, ესეც გაუგონარი ფაქტია, სადაც ნეიტრალური
სახელმწიფოს მაღალი სანდოობის მქონე საბანკო სისტემა და სად ევროპარლამენტში მიღებული პოლიტიკური რეზოლუცია, რომელსაც თითქმის ნახევარზე ოდნავ ნაკლებმა დეპუტატების ხარი არ დაუჭირეს. კიდევ ერთხელ დადასტურდა ბატონი ბიძინასგან მისი პატრიოტული სულისკვეთება, დადასტურდა მისი მიდგომა საკითხისადმი. რეზოლუციას იყენებს ევროკავშირის, აი შეთითხმ მიზეზ ეძებს, რომ რამენაირად არ მოუწიოს ამთახის გადახდა, რაც ეკუთვნის რა სასამართლო, მათ შორის სასამართლომ, საერთაშორისო სასამართლომ დაუდგინა, რომ გადაიხადოს. ამის შემდეგ მე არ ვიცი, ალბათ ადვოკატი იტყვის შესაბამის პოზიციას, რა განვითარებას პოვებს და ალბათ მოუწევს მაინც ამ შვეიცარიულ ბანკს თავისი ვალდებულების შესრულება. იმიჯის შელახვასთან ერთად შვეიცარიული ბანკი მატერიალურადაც დაზარალდა. გასული წლის ამავე პერიოდში აქციის ფასი თუ 10.39 დოლარს შეადგენდა, ახლა მისი ღირებულება 5.22 დოლარია. ბანკში მიმდინარე ცვლილებები მხოლოდ აქციების ფასის ვარდნით არ შემოიფარგლება. დღეს ცნობილი გახდა, რომ თანამდებობა დატოვა კრედიტ სუისის დირექტორმა. შესაბამისი ინფორმაცია ბანკის ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნდა. კრედიტ სუისი ასევე გეგმავს სტრატეგიულ მიმოხილვას, რომელიც მათ შორის შეეხება პირველი კლასის მომსახურებას კლიენტებისთვის. და რეპორტაჟის ავტორი მეგინ არსავიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. მეგი, საერთაშორისო პრესაში გავრცელდა ცნობა სასამართლოს გადაწყვეტილების შესახებ, რომელიც კრედიტ სუისის თემასთან დაკავშირებით არის მიღებული, ასევე თანამდებობა დატოვა ფინანსური ინსტიტუტის დირექტორმაც. უფრო დეტალები რომ მოგვიყვე, გისმენთ. სასამართლოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით სხვადასხვა მედია საშუალებების ვებგვერდებზე ვრცელდება ინფორმაცია, მათ შორის ერთ-ერთი არის Associated Press-ის საიტიც. რაც შეეხება გადაწყვეტილებას, ეს გულისხმობს შემდეგ: კრედიტ სუისის შვილობილმა კომპანიამ 42 დღის ვადაში უნდა გადაიხადოს 600 მილიონ დოლარზე მეტი კომპენსაციის სახით. განჩინების მიხედვით კი ეს გულისხმობს იმას, რომ აღნიშნული თანხა დამოუკიდებელ ანგარიშზე იდება, ვიდრე კრედიტ სუის ლაიფის აპელაცია არ განიხილება. ამის შემდეგ კი საბოლოო თანხით ზარალი აუნაზღაურდებათ მოსარჩელეებს, მათ შორის საქართველოს ყოფილ პრემიერ-მინისტრ ბიძინა ივანიშვილს. ასევე საერთაშორისო მედიაში ვრცელდება ინფორმაცია იმასთან დაკავშირებითაც, თუ რა დიდი ზარალი მიიღო კრედიტ სუისმა. რაც შეეხება უშუალოდ დავას მაყურებელს, შევახსენებ ადვოკატ ვიქტორ ყიფიანის წარსულში გაკეთებულ განცხადებას იმასთან დაკავშირებით, თუ როდიდან დაიწყო ბიძინა ივანიშვილისთვის აქტივებზე წვდომის შეფერხება. მისი განცხადებით ეს დაიწყო 4 მარტიდან, ანუ ეს ნიშნავს, რომ უკრაინაში მის დაწყებიდან სულ რამდენიმე დღეში. ასევე ადვოკატი აცხადებდა იმასაც, რომ ფაქტობრივი სანქციების პირობებში უწევდათ ოპერირება ამ შეფერხების გამო და მაგალითისთვის მოყავდა ასევე ერთ-ერთი ქვეყნის მარეგულირებლის განცხადებაც, სადაც იყო ნათქვამი, რომ ეს ყველაფერი გამოწვეული იყო აღმოსავლეთ ევროპაში მიმდინარე გეოპოლიტიკური პროცესებით. ასევე ცნობილი გახდა, როგორც სიუჟეტში მოისმინეთ, რომ თანამდებობა დატოვა კრედიტ სუისის დირექტორმაც. დიდი მადლობა, მეგი, ეს მეგინ არსავიძე იყო. და ბუნებრივია, ბიძინა ივანიშვილის განცხადება იქნება დღეს იმედი ლაივის მთავარი თემა, თუ ვინ იქნებიან სტუმრები, მაგდა ანიკაშვილი და გიორგი ფუტკარაძე გვერდებიან პირდაპირ ეთერში. საღამო მშვიდობისა, იმედი ლაივის სტუმარი დღეს იქნება თეა წულუკიანი, ჩვენ მისგან მოისმენთ შეფასებას მთავარი პოლიტიკური თემების. პირველ რიგში ცხადია, ეს იქნება ბიძინა ივანიშვილის წერილი და მისი შეხვედრა ამერიკის ელჩთან, ასევე ბრიუსელის რეკომენდაციების შესრულება, ოპოზიციის დესტრუქციული დღის წესრიგი, ასე რომ დაელოდეთ ინტერვიუს ვიცე-პრემიერთან. მთავარ კითხვაზე პასუხი გაცემულია, შეხვედრა შედგა. აქ თუ არა დამატებითი კითხვები ოცნებიდან წასულ დეპუტატებს, სოზარ სუბარი იქნება ჩვენი სტუმარი. რაც შეეხება კიდევ ერთ თემას, ეს ევროკავშირის რეკომენდაციები, დეპოლარიზაცია და 12 პუნქტის შესრულება. ამ თემაზე გურამ ნიკოლაშვილი, საჯარო პოლიტიკის ექსპერტი იქნება ჩვენი სტუმარი. ეთერში ვარ ზუსტად 23 საათზე, დაგველოდეთ. დროებით. დიდი მადლობა, წარმატებული ეთერი. ქართულ-ყაზახური თანამშრომლობის გაძლიერება, ტურიზმი, ლოგისტიკა და ვაჭრობა. საქართველოს მთავრობის მეთაურის ვიზიტი ყაზახეთში დასრულებულია. ირაკლი ღარიბაშვილმა ყაზახეთის პრეზიდენტთან და პრემიერთან ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების ფართო სპექტრი განიხილა. აღინიშნა, რომ ქვეყნებს ყველა მიმართულებით ორმხრივი ურთიერთობების გაძლიერების მნიშვნელოვანი პოტენციალი აქვთ. მნიშვნელოვან შეხვედრებზე საქართველოს მთავრობის მეთაურმა თანამშრომლობის შემდგომი განვითარებისთვის მზადყოფნა და ადასტურა და ისტორიულ კონტექსტში ქვეყნების ძლიერ და მეგობრულ ურთიერთობებს გაუსვა ხაზი. ეს ირაკლი ღარიბაშვილის მეორე ვიზიტი იყო ყაზახეთში.
საქართველოს და ყაზახეთის პირველი პირების რიგით მეორე შეხვედრის ადგილი აკორდა სასახლე. ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში კასიმ ჟომათტოკავემა ირაკლი ღარიბაშვილს დელეგაციასთან ერთად უმასპინძლა. ინვესტიციები და სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობების პერსპექტივა პრეზიდენტთან შეხვედრისას საუბრის მთავარი თემა იყო. მოგესალმებით ყაზახეთში. Როგორც ვიცით, თქვენი პროგრამა საკმაოდ დატვირთულია. Შეხვედრებია დაგეგმილი იმისთვის, რომ დამატებითი სტიმული მიეცეს საერთაშორისო ურთიერთობების და თანამშრომლობის განვითარებას ყაზახეთსა და საქართველოს შორის. Ასევე მინდა ვთქვა, რომ მჭიდრო კავშირები და მეგობრობა აქვს ჩვენ სახელმწიფოებს და ქვეყნებს. Ჩვენი ამოცანა იმაში მდგომარეობს, რომ ეს მეგობრობა და თანამშრომლობა გადავზარდოთ განგრძობად ურთიერთობაში. Კარგი ურთიერთობა მეგობრობა და თანამშრომლობა გვაკავშირებს მრავალი მიმართულებით. Ერთი კონკრეტული გზავნილით გეწვიეთ, რათა გავაძლიეროთ და გავზარდოთ ჩვენი ორმხრივი ურთიერთობა და კავშირები გავაღრმავოთ ყველა მიმართულებით. Სავაჭრო ბრუნვა იზრდება და გასულ წელს ამ მიმართულებით 42%-იანი ზრდა დაფიქსირდა. Მიმდინარე წლის 6 თვის განმავლობაში უკვე 150%-იანი ზრდა გვაქვს. Რა თქმა უნდა, ბევრი შესაძლებლობა არსებობს და პოტენციალიც მაღალია ჩვენი ორმხრივი კავშირების გასაძლიერებლად. Აქვე მინდა ხაზგასმით აღვნიშნოთ, ისე რომ ამ ურთიერთობას, მეგობრობას და თანამშრომლობას დიდად ვაფასებთ. Კიდევ ერთხელ გიხდით მადლობას გულთბილი მიღებისთვის. Სარკინიგზო გადაზიდვების ხელშეწყობისთვის ახალ ხელშეკრულებას ხელი ეკონომიკურ გუნდთან ერთად მოეწერა. ყაზახეთის პრემიერ-მინისტრთან ირაკლი ღარიბაშვილის პირისპირ შეხვედრაზე საუბარი ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებს და სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივებს შეეხო. Მადლობა მინდა გადაგიხადოთ ასეთი თბილი მიღებისთვის. ჩემი მთავარი გზავნილი ის არის, რომ მინდა დავადასტურო პარტნიორობისა და თანამშრომლობის შემდგომი განვითარებისთვის ჩვენი მზაობა, რომელიც უნდა ითქვას, რომ ძალიან წარმატებული აღმოჩნდა ბოლო წლების განმავლობაში. ისტორიულად ძალიან ძლიერი ურთიერთობები და მეგობრობა გვაკავშირებს. Წელს აღინიშნება ჩვენი დიპლომატიური ურთიერთობების განახლებიდან 30 წლის იუბილე და სწორედ ამიტომ ჩემი მთავარი გზავნილი გახლავთ ჩვენი ორმხრივი ურთიერთობების, მეგობრობისა და თანამშრომლობის გაძლიერების სურვილი. Და მოგილოცოთ ჩვენს ქვეყნებს შორის დიპლომატიური ურთიერთობების დაარსებიდან 30 წლის იუბილე. Ჩვენი ურთიერთობები ეფუძნება თანამშრომლობის და პარტნიორობის, ნაყოფიერი პარტნიორობის პრინციპებს. Ჩვენი მთავრობა მზადაა გააძლიეროს ჩვენს ქვეყნებს შორის არსებული თანამშრომლობა და მინდა ვისურვო ამ პარტნიორობის წარმატებით გაგრძელება. კარიბჭის ამბლუაში საქართველოს მზარდი როლი შესაძლოა მეტად იყოს ათვისებული ცენტრალური აზიის ქვეყნების მიერ. ასე გამოეხმაურა ირაკლი ღარიბაშვილი ყაზახ კოლეგასთან შეხვედრას ტვიტერში. Ძალიან კარგი შეხვედრა მქონდა ყაზახეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრ ალიხან სმაილოვთან. განვიხილეთ ჩვენს ქვეყნებს შორის არსებული პარტნიორობა და თანამშრომლობის შემდგომი ზრდის შესაძლებლობები ორმხრივ და მრავალმხრივ ფორმატებში. კარიბჭის ამბლუაში საქართველოს მზარდი როლი შესაძლოა მეტად იქნეს ათვისებული ცენტრალური აზიის ქვეყნების მიერ. Ტურიზმის, ენერგეტიკის, ტრანსპორტის და სავაჭრო სფეროებში მიმდინარე თანამშრომლობაზე მსჯელობა დელეგაციებს შორის გაფართოებულ ფორმატში შედგა. ხელი მოეწერა ყაზახეთთან სავაჭრო ბრუნვის ნომენკლატურის შეთანხმებას. Შეხვედრას ესწრებოდა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი. ილია დარჩიაშვილი ამბობს, რომ პრემიერის ვიზიტი ყაზახეთში ორი ქვეყნის ურთიერთობებში ახალი იმპულსი იქნება. Ჩვენ ძალიან აქტიური საუბარი იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა მოხდეს არსებული ეკონომიკური პოტენციალის კიდევ უფრო მეტად გამოყენება, როგორც ჩვენი რეგიონის, ასე ვთქვათ, ჭრილიდან დანახული, ისე ამ რეგიონის. და უნდა აღინიშნოს, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტი აუცილებლად იქნება ახალი იმპულსი ამ ურთიერთობებში. ჩვენ შევთანხმდით ასევე საინფორმაციო ტექნოლოგიებისა და ინოვაციების სფეროში თანამშრომლობაზე და აქ ჩვენი ჯიტა ჩართული იქნება და თანამშრომლობის შესაბამის უწყებებთან ყაზახურ მხარესთან ორ ქვეყნის რკინიგზას შორის მოეწერა შეთანხმებას ასევე სარკინიგზო გადაზიდვების ხელშეწყობის და თანამშრომლობის კუთხით და რა თქმა უნდა ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მთავარი საკითხი დღეს განსაკუთრებით რეგიონის შექმნილ ვითარებიდან გამომდინარე საქართველო და ეგრეთ წოდებული შუა დერეფანი იძენს განსაკუთრებულ მნიშვნელობას და საქართველოთი დაინტერესებულია არა მხოლოდ ყაზახეთი, არამედ ცენტრალური აზიის სხვა ქვეყნებიც, იმისთვის რომ ჩვენ გავაღმავოთ თანამშრომლობა უფრო მეტი ტვირთით ამოვიდეს ჩვენს დერეფანში. ოფიციალური შეხვედრების შემდეგ ირაკლი ღარიბაშვილმა ასტანა საერთაშორისო ფინანსური ცენტრი და მომავლის ენერგიის მუზეუმი ნურალემი დაათვალიერა. 2022 წლის მონაცემებით ასტანა საერთაშორისო ფინანსურ ცენტრთან 35-ზე მეტი ქვეყნის 1055 კომპანია თანამშრომლობს. ყაზახეთში ვიზიტის დასასრულს დელეგაციას ოფიციალურ სადილზე ყაზახეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრის სახელით უმასპინძლეს, რომელიც ქართული ტრადიციული სიმღერებითა და ცეკვებით იყო გაფორმებული. საქართველოს აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებმა ყაზახეთი უკვე დატოვეს.
Dar am dorit să uitați în Parlamentul Smirșec, nu-i să amușa o gupis ce hodra da sul, dar oamenii se europului recomandați să ia bismi mesame punze, că e zot sa sa mărtlo reforma ze mjelub, da, maga abula ze guierte, va pierda prieteni și maga gismeti. Levan Rigit, mesame șehodra, romelița Europului, davale bismisame, recomandația zemșeu bismiznit, ca i martau da strule bulia, am gerad parlamentis merda complecte bulici, gupih de boda mesame sectorii, sarmo madgenleps, e șehodra, pirole tabzedzili, tada dihosa organizațio sakit heb zemșeu bismiznit, da procesis gatsno bismiznit, sore da amitom martuoma gundma, are sam taurobo organizația bisarmo madgenleps, matmirșe mușau Buli documentit sarut gina da sa vegaatsno partia mokala kebis. Miere shemushave buli documenti, rats miznadi sahaustu visro gore saheba sa samartlo reforma, vin raunda gaaketos am procesi da, kamo ikuetos konturebi, tura kharwezebi da problemebi arsebob sa samartlo sistemis gaunjobesebis kutkhit. Qoloze didi dro daikharja dghevandel shekhodraze imaze tu rogor da raformit chaertveba mesame sektori am procesi martoma partiam mat shesta Zatrom urit armomat geneli caudet, tauism hriwahla, gadat hotileba unda miro stored, arasam taurobo sectorma, princip și pirulet abzerat stres, matigans, hadebe bidangair, coai, hoistrom, eșehodraris, nișnelovani, tundați mitom rom, gam proces și mesame sectorii sacutari, hedu, bit taide, bit certos. Nișnelovani și hodrai, cu ce mi-a zrit, imitoro, titlul scolar, santorul organizației, cu ce am zis, m-am Da, mi-a dat am șceloba, sam ușeau jugupis, șemat genoba, rogor, da, complexe s-au rom, oelas mieca, sașoleba, mi-iros monatrilova, pentru organizație, bi, zogadat peuria, magram, oelas cu esmisrom, orasi organizație, magram, suntem platforma și agartine, bolik, oela veric neba, carmot genili, mi-aș fi ravața, mocnili, oșcu. Și în conda garcoului, ganșcoului H2B, comitetii, carmot genili, ganșcoului H2B, da, cenez H2B, da, opisir, zogadat procesan, da, ca și rebitat, sa se vrea, sam ușeau, șemdgom, sam ușeau procesan, mi-ar trebitat, guac, sa se vrea, ganșcoului H2B, rom, macioris, sa parlamentul comisii, șecnina, stand, da, ca și rebitat, da, să ieșim din procesul ăsta, armartvastan mimertevitats, radcă unda ari საკითხები, რაც მოსმენილი იყო და გაზიარებული კომიტეტის წევრების მხრიდან იყო რაღაც საკითხები, რაზედაც ისინი არ დაგვეთანხმდნენ, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რადგან უნდა იმ სამუშაო პროცესში, რაც წარიმართება აქ მონაწილეობას მივიღებ, ჩვენ შევთავაზეთ კონკრეტულად აი ამ პროცესში სამუშაო ჯგუფის ფორმატში, სამოქალაქო საზოგადოების ორი წარმომადგენლის ჩართვა. ყველა სხვა აზრს, რომელიც შეიძლება სამუშაო ჯგუფში წევრად არ იყოს პიროვნება წარმომადგენელი, მაგრამ ქონდეს აზრი, ქონდეს გამოცდილება, კვლევა ჩატარებული სასამართლოსთან დაკავშირებით, მათი აზრიც იქნება მოსმენილი. ამიტომ ჩვენ ახლა ველოდებით, თუ მათ სურთ სამუშაო ჯგუფში ჩართულობა, მუშაობა, საქმიანი, არგუმენტირებული მსჯელობა, ახლა ჯერი მათზეა. Tu ești arda pixirde, ba ești kneba, ești samtuharul ilustrația, emisrom, rogor chans, agzeleben, im, trises, rix, romelit, samtuharul, dar ești radical, ma opozitorul, ma. Შემდეგი შეხვედრა, როგორც ცნობილია, უკვე ამ ჯგუფის ფორმატში დაგეგმილია უშუალოდ სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლებთან. Მანამდე კი, როგორც მოისმინეთ, მმართველი პარტია არის იმ გადაწყვეტილების მოლოდინში, რა გადაწყვეტილებას მიიღებს მესამე სექტორი და ჩაერთვებიან თუ არა ისინი იმ ფორმით ამ პროცესში, რა ფორმაც დღეს მათ შესთავაზეს. Მადლობა, მაგა ეს მაგა აბულაძე იყო. Istoriului procesis paralelura, opoziției naționale, pesimismul date s-a scădilop. Salome Samadashvil, dreș pirda pirtcuarom, cartul este nebispirobepsi, Bruxelles recomandăție bi arșes ruldeba. Opoziției naționale este boicot scanacrzops, naționalul rimozraoba, strategia, mașina berida lelo, parlamentis merșeknil, recomandăție bze mamușaveci gupeps, isevaru ertebie. Martul partea și mi-a cinit rom, oponentebi matmier arceuli, tacticit, cartul democrația sebzuian, cartul este nebispirobepsi radicale dispoziția. Constituția urită să registrină abdehmi martului cândeba. Opoziției logici zgageba covultri ura dertul deba. Ger Europoli davale bișestrule bis oficialur proces gaimijinen. Șem de gigiwe miznistui sakutari samușa ojgupe bișekmnes. Ahlak illelodan salomi samadashuli amtkicepsrom kartuli ocne bispirobepsi. Brusselis recomandație biarșe struldeba. Iarăvi saruda condes. Huci malodini, rog kartuli ocne bismartul obispirobepsi. Promelime, ești mătuhamnă, șesrul deba.
Sulzhora mesambubs Gheorghi Vashadze, isim opozicionere pshorisa, romlebits amtkitseben rom kandidatis statusis misagebat saciro realur sakmes am darbasshi es shemadgenloba aketebs. Strategia aghmashenebis lideri arts uakhloisi tsarsulis damakhinjebas erideba, rotsa irtsmuneba rom qvela politikur partias ertad mushaobisken mkholod ertad-ertma evroparlamentarma moutsoda. Ori paraleluri protsesi rom tavar mizans ver daekhmareba amas opozitsiidan mkholod Khatuna Samnidze aghiarebs, tumtsa Isiți ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე საუბრობს, ოპოზიციასთან შეხვედრებზე არ დადიან ნაციონალური მოძრაობის დეპუტატები. Სააკაშვილის პარტიისთვის აქტუალური ისევ არ შემდგარი რიგ გარეშე სესია. Კომიტეტები, სასესიო დარბაზი და ის რომ უნდოდეთ მათ ამ პოლიტიკურ და ასე ვთქვათ ნებას ამჟღავნებდნენ, რა თქმა უნდა, ისინი დათანხმებოდნენ საქართველოს პრეზიდენტის ხელმოწერულ გადაწყვეტილებას. Ერთადერთი ევროპარლამენტარი, რომელმაც ეს განცხადება გააკეთა, არის ქალბატონი ვიოლა ფონ კრამული. Აქაც გეტყვით, რომ ის შეცდომაში შეიყვანა იმ დეზინფორმაციამ, რომელსაც ქართული ოცნება ავრცელებს. Სად უნდა შევიდე გამაგებინეთ, არც არაფერი გაუკეთებიათ. Ამ რეკომენდაციების შესასრულებლად ქვეყანაში არის ორი პარალელური პროცესი. Da, ეს არის სრულად ქართული ოცნების პასუხისმგებლობა, რომელიც არაკეთებს არაფერს იმისთვის, რომ პროცესი იყოს ინკლუზიური. Ამ პოზიციის გამო ლევან იოსელიანი კოლეგებს უკვე დიდი ხანია აკრიტიკებს. ოპოზიციონერი ვიცესპიკერი თავიდანვე ოფიციალური ფორმატის მონაწილეა, რადგან ფიქრობს, რომ ალტერნატიული პროცესი ქვეყნის ინტერესებს აზიანებს. ამიტომაც მიაჩნია, რომ მისი კოლეგებიც პარლამენტში შექმნილ სამუშაო ჯგუფებს დროულად უნდა შეუერთდნენ. Ნამდვილად აზიანებს ალტერნატიული ფორმატები იმ შესაძლებლობას, რომელიც გაჩნდა, რომ შევასრულოთ 12 პუნქტი. Არ უნდა შეუწყოთ ხელი, რომ დამატებითი არგუმენტი მიეცეს ხელისუფლებას წარუმატებლობის შემთხვევაში, ეს წარუმატებლობა გადააბრალოს ოპოზიციას. Მართველი პარტია ამბობს, რომ ოპონენტები 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების მსგავსად ახლაც ქართულ დემოკრატიას ებრძვიან. ქართული ოცნების პოლიტიკური ლიდერები და არწმუნებულები არიან, რომ ოპოზიციის ნაწილის ალტერნატიული პროცესი კონტრპროდუქტიული, მიზანი კი ოფიციალური ფორმატის დისკრედიტაცია. სახელისუფლებო გუნდი ამბობს, რომ ასე ოპოზიციური პარტიების ეს ნაწილი კონსტიტუციური წესრიგის წინააღმდეგ მიდის. Ვისაც ჩვენ არ აღიარებ, აქვეყნის მთავარ დემოკრატიულ ინსტიტუტს, პარლამენტს, და ქვეყნის ჩვენ ერთგვარ ტექნიკურ პარლამენტს, ეს არის რა თქმა უნდა პირდაპირ კონტრპროდუქტიული მოვლენა და პირდაპირ აჩვენებს მათ განზრახვას, რომ ყველაფერი გააკეთონ იმისათვის, რათა კანდიდატის სტატუსი არ მიენიჭოს ქვეყანას. Თუმცა, ნუ ჩვენ გვაქვს სხვა დღეს ეს რიგი და მაქსიმუმს გავაკეთებთ კანდიდატის სტატუსის მისაღებად. Რადიკალურმა ოპოზიციამ მოახერხა და გააკეთა ყველაფერი, რომ ევროპისთვის ეჩვენებინა, რომ საქართველოში ოპოზიციის დიდი ნაწილი გასულია პოლიტიკური პროცესიდან, არის დესტრუქციის რეჟიმში და ძირს უთხრის თავისი ქვეყნის დემოკრატიას. მათ გეგმებში სამწუხაროდ სწორედ ეს არის ალბათ დომინანტი, რომ რაც შეიძლება მეტად ავნონ პროცესს და აზიანონ პროცესი, რომელიც გულისხმობს ამ 12 პუნქტზე შესრულებას. Ისინც მართულ პარტიას არის საუბრება ყოველდღიურ შეხვედრებს სამოქალაქო სექტორთან მართავს. ოპოზიციის ნაწილი რიგით მეოთხე შეხვედრაზე დღეს შეიკრიბა. მართული პარტიის მონაწილეობით ოფიციალურ ფორმატში კი უკვე 19 შეხვედრა შედგა. პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში უკვე რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით. Kronika Club პირდაპირ ეთერშია. 9.2 მილიონი გარდაცვლილი და აქედან უმეტესობა სააკაშვილის პარტიის მხარდამჭერი. ოპოზიციის რადიკალური ფრთის წარმომადგენელი არჩევნებზე წარუმატებლობას ორიგინალურად ხსნის. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე 2012 წლის შემდეგ ყველა არჩევნებზე დამარცხების მიზეზს სწორედ მხარდამჭერების გარდაცვალებაში ხედავს და არა პოლიტიკური აქტივობის ხარვეზებში. ნიკანორ მელიამ ეს განცხადება ერთ-ერთ ეთერში გააკეთა, რამაც მისი კოლეგებიც კი ხუმრობის ხასიათზე დააყენა. Ბრძოლა ძალაუფლებისთვის, რომელიც ამომრჩეველთა გულის მოგებაზე გადის. წინასაარჩევნო ბატალიები, ცხელი შემოდგომა და თამაში უმეტესად წესების გარეშე, ქართველმა ელექტორატმა 2020 წლის შემოდგომაზე უკვენახა. ჩვენი ახლო წარსული, რომელიც მომავალს დიდი ხნით განსაზღვრავს. ნაციონალური მოძრაობის გეგმა მაშინ ჩავარდა, ხელისუფლებაში ვერც ამჯერად დაბრუნდა. Შემდეგ იყო პროტესტი და იმის გაანალიზება, რა დააკლეს ამომრჩეველს. Როგორც ჩანს, ორი წელი საგმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ ამ პოლიტიკურ ძალას წარუმატებლობის გასამართლებლად რთული ალგორითმი შეემუშავებინა. Ერთ ძლიერ ფაქტორს გეტყვით, უკანასკნელი 10 წლის განმავლობაში სამწუხაროდ ყველაფერს თავი დავანებოთ 500,000 ამომრჩეველი, ანუ აქტიურ გულშემატკივარი პროცესების ქვეყანაში გარდაიცვალა.
Celica ce urmă, dacă te-ai cartuieli, s-a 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 cartuieli, Teorema imdenad rtuli, albat Pitagorasat sheshurdeboda. Sanam Meliaseuli Rkinis logika opozițiul media eterebshi itsartoba, kidev ertkhel gadavkhedot im monatsemebs, romelits Tseskos oficialuri gverdidan amomrchevolta 2 tslis tsinandel aktivobas gvamtsnobs. Naționaluri mozdraobis 27.18%-iani mkhardajera 523.127 amomrchevlis khmasudris. Am dros Melias logikit mati mkhardamjerebis umetesoba tsotskhali agar aris. Anu isini vints archevno kabinashi biuletenebs Am partea Sorieta Samitlis Shemdek Khazavda. Rogor Muazones Tabi Mashin Amom Chevelsrom, Orieta Samitlis Rekordi, Orieta Stormedislis Shemdek, Khmis Sakhali Uplebism Kodeba, Vegargadat Zones Utsnobia Magram, Naționalul Urimodzraubis Tamjdomaris, Logica Stumivabit, Kartuliot Stebisim Khardam Cherema, Sitsot Khlis Elexir Smiagnes, Tseskos Munacemebit Orieta Sotsitlis Sarchionepshi Kartulot Snebas Khma, Tsra Sotsarvatas, Otkhma Amom Chevelma Misa. Ragarut cam spirvet laborist magram Melia mi mazei la baraga risi dajerebat tweet Shalvanatela Shulsat Sujirs. Albat paton mani cam iuhumbra, toare mehla khutasia tasia da mez gardat solbez. Aset patare risi zalian didia da, tanat smarto nats mozura obidan. Șercevit, nu, zalena, arestasia, nu, informația. Hvala unda, șeguaz, da, șeguaz, ti masrom, ert partiul, martveloba, sakartvelo, agarikneba, arasodes. Roce, erti partia, hteba, martveli, ikikneba, ciaobi, ikmodian, gueleșapebi. Cartul politicul mitologia și ikneb, gueleșapebi, ciaobșit, zbina, drobin, magram, am teoria, stumim, webit, penixit, perflidan, arunda, ahtges. Rarhoevs, naționalul imodzraubis, gada, sahedidan, sisoclis, bunebrivit, ciclis, canonzomirebas, amași gargoevas, cartul iocnebis, generalul im divan, ceețara. Sau să argan schadeba e horror, gorcean smarto, naționalul imodzraubis, hardam cerebi, ilupebian, da, garda sulia, da, mi-a nevinat, gorcean smarto, naționalul imodzraubis, hardam cerebi. Sanam radicaluri zala ahali fizicuri canonebis aghmochenas tsdilobs, sakutari teoriis damdgitsebas izini 2 tslis shemdeg kidev ertkhel sheetsdebian, rotsa shemodgomaze amomrchevolta khmebs daitvlian. Rustavma shesadzloa 60 milioni laris investitsia dakargos amis mizezi ki sakrebulos opozitsia. Saubaria Rustavshi mravalbiniani korpusebis mshenebloobasa da ramdenime biznes proektis ganxortsierlebaze. Es proektebi Rustavis sakrebulos umravlisobas, romelsats natsionaluri mozdraoba da gakhares sakartvelostvis tsarmoadgenen, ert tveze metia gacherebuli aks. Rustavis meri opozitsias mouzodebs politikur ambitsiebze maghla khalakis interesebi daaghenos. Mouzodebt. Rustavis sakrebulos umravlisobashi mkhob Opozițiul Tandeps, Sorad Gansasprom, prioritate pe da, politicul ambițiebze magla, Rustavele bis interese pe da, aferon. Rustav Samoc milionieni investiții sta gargui sabtrei mukreba, Kalakis Mirma, Naționalul Rimodzrova, Kalakis Pismnișnolovani, proiecte bis șeperkeba și da, da, nașaulada, Sakrebulos Tamdž Domanes, Kaharias partii, dan Moutsoda, Dadges, Rustavele bis interese pe smhares. Odată ce s-a zneblobat imis rom, calac și șemovul de sahal investiția, calac condese economicul organuitare, bi s-a zneblobat, am și s-a zneblobat, mi-a zneblobat din aer, m-a tăcut avaleba, am avaleba, s-a struleba, în talent, irnatulat. Samțul Harot are struleba, nim avaleba, s-a zneblobat, m-a sahleba, m-a agistra. Ახალი ურბანული პროექტები, მრავალბინიანი კორპუსების მშენებლობა და სხვადასხვა ბიზნეს პროექტები. Ეს მხოლოდ მცირე ჩამონათვალია და სწორედ ამ პროექტების განხორციელება დააყენა ოპოზიციამ საფრთხის ქვეშ. Რუსთავის მერთან ერთად ინვესტიციის დაკარგვის საფრთხეზე საუბრობენ საკრებულოში ქართული ოცნების წარმომადგენლებიც. პირდაპირ პროპორციულად 60 მილიონი ლარის ქალაქში ვერ შემოსვლა, უკვე ერთი თვეა აი ეს პრობლემა ქალაქში დგას, გამოიწვევს ჯაჭვურად უმუშევრობას. Da, nu da să cumpăriți problema. Rătma unde ce un calacși, da să cumpăriți gaizer de bota, să mușa uat gile bisericii gaizer de bota. Sakrebulos Tamdž Domareg Gakharias partii din momxtarze srul pasuchism geblobas naționalur mozdraoba sakistreps. Ambobs rom partia sakartvelos tvis proiekteps mkhars uchers, tumtsa mnishnolovan gadaqvetilebebs da moukidebulad verigebs. Frakciam sakartvelos tvis am sakitkhebs khari dauchira.
თუმცა უმრავლესობაში იყო ნაციონალური მოძრაობის ბიუროს წევრები და ამ მხრივ საკითხი ვერ გავიდა. ბრალდებებს უარყოფენ ნაციონალურ მოძრაობაში, თუმცა არ აქვთ პასუხი კითხვაზე, რატომ არ დაუჭირეს მხარი ქალაქისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან პროექტს. ეს არის ქალაქის ხელმძღვანელობის არასწორი ხედვა და მე შეიძლება უფრო სიღრმეში წავიდეთ და არა კომპეტენტურობა, როდესაც მას გონია რომ საკრებულო უნდა იყოს ჩვეულებრივი ხელისამწევი და პოზიცია, ესე არ იქნება ამ საკრებულოში. Მერის ბრიფინგის პარალელურად ხმაური იყო საკრებულოში, სადაც პროექტის მონაწილე დეველოპერი კომპანიების წარმომადგენლებიც ცდილობდნენ საკრებულოს ოპოზიციონერი დეპუტატებისგან მიიღოთ პასუხი კითხვაზე, რატომ ცდილობენ პროექტების ჩაშლას. ერთად ნახევარია რაც შეთანხმებას ვაკეთებთ, როგორც იქნა სამინისტროები მოიარა ჩამოვიდა, საკრებულოს უკვე მეორე სხდომა არის, გაურკვეველი მიზეზით იშლება და იდება რა. Ეს არის ჩვენი პროექტის ბოლო ეტაპი, რომელიც მარტო მხოლოდ საკრებულოს აქვს დასამტკიცებელი და დანარჩენი შეგვიძლია ნებართვა დავიწყოთ. მომხდარს ეხმაურებიან მართველ გუნდშიც, როგორც პარლამენტის წევრი ალუდა ღუდუშაური აცხადებს ოპოზიციას დესტრუქციული გეგმების შესრულების საშუალებას არ მისცემენ. მე ხედავ, საბოტაჟს და დესტრუქციას უწყობენ პარლამენტში საკუთარ ქვეყანას, იგივე ხდება უკვე შემდეგ უკვე საკრებულოებში. ძალიან სამწუხარო არის ის, რომ რადიკალი ოპოზიცია ვერ პოულობს საკუთარ თავს ქვეყნის განვითარების პრიზმაში და პოულობს საკუთარ თავს ქვეყნის ობსტრუქციაში. რუსთავის საკრებულოს შეხვალ კომისიის ხდომაა დანიშნული, სადაც სავარაუდოდ უნდა გადაწყვეს განხორციელდება თუ არა რუსთავში 60 მილიონიანი ინვესტიცია. 12 დაკავებული და 6 ბრალდებული შინაგან საქმეთა სამინისტრომ ოპერატიული ღონისძიებები თბილისში, იმერეთში, სამეგრელოში, გურიასა და აჭარაში ჩაატარა. გამოძიების ინფორმაციით, ბრალდებულებმა უკანონოდ 20-მდე ავტომანქანა მიითვისეს. დანაშაული 4-დან 9 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Автоманканების თაღლითურად მითვისების და სალიზინგო კომპანიებისთვის 200.000 ლარამდე მატერიალური ზიანის მიყენებისთვის შინაგან საქმეთა სამინისტრომ 12 ადამიანი დააკავა. თაღლითური სქემა გაშიფრულია. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულებმა წინასწარი შეთანხმებით ერთმანეთზე ლიზინგის ხელშეკრულებები გააფორმეს. სალიზინგო კომპანიის წარმომადგენლები კი შეცდომაში შეიყვანეს, რის შემდეგაც მათ კომპანიის ანგარიშზე თანხა არ გადაურიცხავთ და არც მანქანები დაუბრუნებიათ სალიზინგო კომპანიისთვის. დაკავებულებიდან ერთ-ერთმა ბრალი უკვე აღიარა. ამბობს, რომ დაზარალებულ მხარესთან შესაბამისი სამართლებრივი ვალდებულებები აქვს შესასრულებელი და ზარალს აუცილებლად აუნაზღაურებს. მიაკითხა ავტომანქანის შეძენის სურვილით სალიზინგო კომპანიას, რომელიც დღეს საქმეში დაზარალებულია, გამოიყვანა ავტომობილი და თანხა არ გადაიხადა. დღეის მოცემულობით უკვე ეს პოზიცია აქვს, რომ უნდა გადაიხადოს თანხაც. საპირისპირო სამტკიცებს ადვოკატი რომან ჩოგაძე. Ამბობს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფი თავად არის თაღლითური სქემის მსხვერპლი. უფლება დამცველის ინფორმაციით ბრალდებული ახლობელმა მოატყუა და სთხოვა, რომ საკუთარ სახელზე სალიზინგო კომპანიიდან მანქანა გამოიყვანა. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში განგვიმარტეს, მას ბრალი უკვე წარედგინა. მან აღიარა ჩვეულებრივად, რომ ხელი მოაწერიეს ლიზინგის ხელშეკრულებაზე. ბავშვია 23 წლისა და არაფერი არ იცის ამ თაღლითურ სქემასთან დაკავშირებით. სხვერპლია, რა თქმა უნდა, სხვერპლია, რომ მათთვის მოწმობიანი ვიყავიო და მთხოვაო და ხელი მომაწერინაო. მსგავს ვერსიაზე საუბრობენ 1997 წელს დაბადებული მოქალაქის ოჯახის წევრები. ამბობენ, რომ ბრალდებულს ავტომანქანა საერთოდ არ ყოლია. საქმესთან მათი ოჯახის წევრის კავშირს კი გამორიცხავენ. არანაირი მანქანა არ ყოლია, არაზოს არ მინახია. მაგას მანქანა ყოლოდა, ამ მანქანით მოსულიყო სახლში, ან რამე. მე მყავდა ერთი მანქანა და თუ ათხოვდი მანქანას, თუ რამე გამოშდებოდა, პატარ-პატარა მუშაობდა. იგი თორე ჩემხარზე ცხოვრობდა კიდე, მეუღლეს და მაგის და ჩემი ძმის ხარჯზეა. ადამიანს ახლა რაღაცა ხონდა დაეთყოს, რომ ამხელა თანხა ქონდა და რაღაცა ქონდა, ხო? ფული თუ ქონდა, კაროჩე, დილიდან დაღამებამდე იმას რა გვი არ ბატურებს და იმგეს ამბავდა და ამოზუტებული მოდიოდა სახლში. ფული რო ქონდა, ადამიანს ახლა იგანდა ისხავს უშაობა. საქმეზე გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 180 მუხლის მეორე ნაწილის ა და ბ ქვეპუნქტებით, მესამე ნაწილის ბ ქვეპუნქტით, 182 მუხლის მეორე ნაწილის გ ქვეპუნქტით და მესამე ნაწილის ბ ქვეპუნქტით მიმდინარეობს, რაც წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ ჩადენილ თაღლითობას და თანხის მითვისებას გულისხმობს. დანაშაული 4-დან 9 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ბორის ჯონსონი უკრაინის პრემიერ-მინისტრად ოფიციალური პეტიცია პრეზიდენტ ზელენსკის ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნდა. ქვეყანაში, რომელიც ახლა რუსეთთან ომშია ჩაბმული, ინიციატივას სერიოზულად განიხილავენ იმისთვის, რომ
Johnson Sukranis Mokalakeoba Mienichos dam Taurobis Metauroba Shestavazon 25000 ხელმოწერაა საჭირო გაერთიანებული სამეფოს პრემიერი უკრაინაში განსაკუთრებული სიმპათიით სარგებლობს, თუმცა ექსპერტები საკითხს სკეპტიკურად უყურებენ. Capi opoziția ucrainești samhedro șeceri sineahundec, canatleba politicur finansur de samartlebru sferoepsi. Ucraina a halt premier Sedzeps, concretul criteriu mebit, da concretul imiznit, colaze sasurul premierat Artsmeti, Artsnakalebi Boris Johnson, idea Saheles, Lvoveli Denis Schmigalis Johnson, ceanatleba Saheli, hutiate soțda hutma ucrainoma ucoemuazera. Ქთოდგანი ხილოთ ბორის ჯონსონისთვის უკრაინის მოქალაქეობის მინიჭების შესაძლებლობა და წარადგინოთ მისი კანდიდატურა უკრაინის პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე. გადაწყვეტილების დადებითი ასპექტები: ბორის ჯონსონის მსოფლიო მხარდაჭერა. Სურვილი რომ რეალურია და თანაც პოლიტიკური ამის დასტური ეს პეტიცია, რომელიც ქვეყნის პირველი პირის ვოლოდიმირ ზელენსკის ოფიციალურ გვერდზე გამოაქვეყნეს, იმისთვის რომ ზელენსკიმ ჯონსონს ჯერ მოქალაქეობა მიანიჭოს და შემდეგ პრემიერ-მინისტრობა შესთავაზოს, 25000 უკრაინელის ხელმოწერაა საჭირო. Ucrainul politeritas, msoplios ertirti gavleniani politikosis Boris Johnsonis mimart gansakutrebuli damokidebuleba omis datsqebis shemde gauchnda. Mashin rodesats gaertianebuli samepos premier-ministris rangshi Johnsoni aktiuri saomari mokmedebebis paralelurat Kievshi chavida. Iqo moulodneli viziti kandidati statusis minichebamde erti dghit adrets. Dasavleli politikosebidan konservatori Johnsoni Ukrainis da Ukrainis khelisuflebis qvelaze aktiur mkhardamjeradats dasakhalda. Slava Ukraini. Johnsoni mudmivad iqo Zelenskistan satelefono komunikatsiashi da politikur Andrchits ki daibara rom misma shemtsvelma Ukraina ar unda daivitsqos. Ukraineli politikis mklevarebisgan vigebt rom Ukrainashi chatarebuli bolo gamokitqvis shedegat Johnsoni kveqanashi qvelaze popularul politikos da si satavesia. Vladimir Pesenko gvianonseps rom male ukrainelebis akhali utsqoeli favoriti politikosis sakhalobis kuchas Kievis tsentrshi vnakhavt, tumtsa chven kitqvaze Elian Tuara rom Johnsoni Ucrainis premieris post datanghmdeba, pasuhi moulodneli gultsrpelobit gamokhata. Es emotsiebia, chven konda amis gamotsdileba, rodesats utsqo kveqnis mokhalakheebma daikaves maghali tanamdebobebi. Aman ar gaamartla, tumtsa akhla sva situatsia gvaqs. Ganikhileba khelisuflebis metaurebis shetsla aktiurat. Tumtsa mepiradat Boris Johnsonis gapremierebis temas seriozulad veraghvikvam. Sva tanamdebobaze magalitad konsultatsiebis mimartulebit ar gamourichxav. Chventan ertgvari Boris Johnson Johnsonis kultia akhla, imis gamo rats gaaketa Ukrainistvis. Kartveli ekspertebi Boris Johnsons ukrainel politikosad ver khedaven da Zelenskis gverdze atvirtul petitsias, petitsiadve darchenas utsinasarmetqveleben. Mudmivat aks Ukrainas es problema ro kveqnis garet ezebs, svadasva tanamdebobis perebs imisatvis rom reformebi ganakhortsielos tu, asvtkat romelme mishnovani mimartvleba chaabos. Fikrop Zelenski s-a stelba imis gamozahiliaro, a este popularul politicos romesat. Tavis kvekne shigne chevkna probleme bi, shet sa dosta moizidos, es ukrainis tvisas, tkvat shelba imidžis tvasa, es et pirvelikši. Boris Johnsoni ucrainași mesame vizița anosebs, jer utsnobia miigebs tu ara britaneli politikosi Ucrainis khelisuflebisgan umaghlesi tanamdebobis shetavazebas. Ikamde ki Britanetis konservativuli partiis maghalchinosnebma Boris Johnsonis kandidaturas NATO-s mumavali generaluri mdivnis postze mkhari dauchires. Savaraudot oficialur Kievamde es informatsia jer ar misula. Prin scolasia, ახლა ეს გაიცნობით იმედი ნიუს ჯიზე, წინგის სპორტის ახლა ვიდა დიმიტრი ბოლაძე გელით.